ახალციხის რაიონულმა სასამართლომ თაღლითობის ბრალდებით დაკავებულ სახვითი ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. ასპინძის მუნიციპალიტეტის სოფელ ხერთვისში მცხოვრებ დავით ჯაბანაშვილს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მიხედვით ბრალი 180-ე მუხლის მესამე ნაწილი თედება, რაც თაღლითობას გულისხმობს. მისი ადვოკატის განცხადებით ჯაბანაშვილმა სოფელ გოგაშენში მცხოვრებ ლერი თაქთაქიძისაგან 300 სული ცხვარი და 12 ბატკანი წაიყვანა, რომელიც 60,000 ლარის ღირებულებას შეადგენდა, თუმცა მან მოვალეს თანხის მხოლოდ ნაწილი გადაუხადა, რის გამოც თაქთაქიძემ პროკურატურას მიმართა. ჯაბანაშვილის წინააღმდეგ გამოძიება მიმდინარე წლის 2 მარტიდან დაიწყო, პასუხისგებაში კი იგი 31 მარტს მიეცა. სასამართლომ მას პატიმრობა დღეს შეუფარდა. ბრალდებულის ადვოკატი ნუგზარ სამარჯიშვილი განმარტავს, რომ საქმე სამოქალაქო დავით უნდა განხილულიყო და პროკურატურას ჯაბანაშვილის სისხლის სამართლის პასუხისგებაში არ უნდა მიეცა. გარდა ამისა, ნუგზარ სამარჯიშვილმა სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრა იმ მოტივით, რომ ჯაბანაშვილი გამოძიებასთან მუდმივად თანამშრომლობდა და თაქთაქიძისათვის ვალის დაბრუნებასაც სრულად აპირებდა, ამიტომ მისი პატიმრობა საჭირო არ იყო და მოსამართლეს აღკვეთის სახით გირა უნდა შეეფარდებინა. საქმეზე წინასასამართლოს ხდომა 27 მაისს ჩაინიშნა. გამოძიებისათვის ხელი არ შეუცვლია, თავი არ აურიდებია, არავის ზეწოლა და ზემოქმედება არ განუხორციელებია და სხვა დანაშაული არ ჩაუდენია. არც ბრალდებული და არც დაზარალებული არ უარყოფერო, მათ შორის არის ზეპირის აუბრები და შეთანხმება იმაზე, რომ თანხას გადაუქმნის ნაწილ-ნაწილ. თუმცა რატომღაც ბრალდების მხარემ, პროკურატურამ და პოლიციამ მიიჩნია, რომ ეს იყო თაღლითობა, ამ ეტაპზე მიიჩნია და სწორედ ამიტომ მას წარადგინა ბრალი.